ვთქვათ, მეგობრებო, ძლივს დავბრუნდით. ახლა უნდა გადავიხვალ მეხუთე ნაწილი ომების. დავიწყოთ. ჰუნგრია, მე შეგიწყებ ომს. რატო? მოდი, მეგობრებო, გავერთიანდეთ ერთ ძლიერ ქვეყანად. კაი, ოკ, კაი. მე ვარ სამხრეთ დემოკრატიული ჩინეთი. ო, ახალი ქვეყანა თეთრ ჩემს სახელზე, მაგარია. რაღაც მეშინია ამ დიდი ქვეყნების. მორეთ სამხრეთ ამერიკა გავერთიანეთ ერთ დიდ ქვეყანად. ოკ. რაღაც ხომ არ დავაშოვეთ, ასე რა გვიყურებს? არ ვიცი ძმა რა, არაფერი არ დავაშოვეთ. არც მე არაფერი არ დავაშოვე. ომი. ომი ბელგია და ნიდერლანდებო. მე მეტისმეტად ძლიერი ვარ. ეკონომიკას გამივითარდე და ტექნოლოგიების და დავუწყებ გერმანიას ომს. ეს მე აღარ გავითვლი, რომ გერმანია საქართველოს ეხმარება. ომს მიცხადებ?